გორის 32 საოლქო საარჩევნო კომისიაში რეგისტრირებული 1331 ამომრჩეველი გადასატანი ყუთით ისარგებლებს ამის შესახებ საარჩევნო კომისიაში განაცხადეს. გარდა ამისა, ლევან ისაკაძე ამბობს, რომ ხმის მიცემა ყველანაირი შეფერხების გარეშე იქნება შესაძლებელი სპეციალური საჭიროების მქონე მოქალაქეებისთვის. ჩვენთან გორის ოლქში მთლიანად შემოსულია ეს 1331 განაცხადი, ყველა არის გადამოწმებული და შესაბამისად 1331 ამომრჩეველი მიიღებს იმ სერვის, რაც გათვალისწინებულია გადასატანი ყუთის მეშვეობით. მოდი აქვე ვიტყვი სიახლეა გადასატანი ყუთის სიაში მყოფი ამომრჩეველთა, როდესაც მივლენ ჩვენი კომისიის წევრები, სიახლეა, რომ მარჯვენა ხელის ცერან საჩვენებელთიძე მარკირების პროცედურა უტარდებათ. უსინათლო ამომრჩეველებს რაც შეეხებათ, უსინათლო ამომრჩეველებისთვის საქართველოს საარჩევნო ადმინისტრაცია, შესაბამისად მსოფლიოში პირველი საარჩევნო ადმინისტრაცია საქართველოს საარჩევნო ადმინისტრაცია, რომელმაც მოიგონა ჩარჩო ფორმა, რომელზეც არის დატანილი ბრალი ჯირტი და როგორც სხვა ამომრჩეველზე იგივე სახის ბიულეტენი გაიცემა უსინათლო ამომრჩეველზე და ეს ჩარჩო ფორმა, ჩარჩო კონვერტი ამოჭრილია ზუსტად იმ რგოლების გასწვრივ, რომელზეც დატანილია პარტიების წინ არსებული წრეები. ანუ რეგისტრატორი ვალდებულია, რომ ჩამოუთვალოს უსინათლო ამომრჩეველს, რომელი პარტიის შემდეგ რომელი პარტიის სახელწოდებაა, შემდეგ უკვე უსინათლო ამომრჩეველი გააფერადებს მის ფასულელი პარტიის წინ არსებულ წრეს და მოათავსებს ბიულეტენს საპარაჩი. გვაქვს 38 ადაპტირებული უბანი, სამწუხაროდ ყველა 95 უბანზე ფიზიკურად არ არის შესაძლებელი, ინფრასტრუქტურა ისე ვერ არის მოწყობილი, რომ ადაპტირებული იყოს, თუმცა ჩვენ რა თქმა უნდა უკვე ვიცით, რომ გამონაკლისი გვაქვს დაშვებული ნებისმიერ ეტლით მოსარგებლე ამორჩეველს, ვინც მოგმართავდა შეეძლო რომ სხვა უბანზე მისულიყო, რომელიც ადაპტირებული იქნებოდა, და ამ ყველა ეს უბანი ყველა ამ უბანზე განთავსებულია სპეციალური კაბინა, რომელიც ადაპტირებულია ეტლით მოსარგებლე ამორჩეველისთვის. აგრეთვე ყრუ დასმენა დაქვეითებული ამორჩეველებისთვის გვაქვს ჩვენ სპეციალური პოსტერები გამოკრული საუბნო საარჩევნო კომისიის შესასვლელთან, სადაც გაეცნობიან, აგრეთვე სტიკერები, რომელზეც QR კოდის საშუალებით მიიღებენ მათთვის სასურველ ინფორმაციას, ზოგადად პროცედურებთან, კენჭისყრის დღის პროცედურებთან დაკავშირებით, და ჩვენ რა თქმა უნდა აქტიურად მუშაობთ და მომავალშიც გავაგრძელებთ, როგორც განათლების სამინისტროსთან, ასევე თვითმმართველობებთან, რომ არჩევნებიდან არჩევნებამდე, ყოველი არჩევნების შემდეგ ვცდილობთ, რომ უფრო მეტი უბანი იყოს ადაპტირებული ჩვენი ელტით მოსარგებლე ამომრჩეველებისთვის.